Martuali gundis rezonansul inițiativa de opoziție ignore pseudo-liberaluri propagandis candidatsvis motivit momzadebuli sakonstitucio tsulebebis mkhardaqaras opozitsiuri partiebi arapirebeni. Khelisuflebis oponentebi mkapi opozitsiis dafiksirebiskan tavsikaoben da inițiativis miugma mkholt tsina saarchomno mizans khedaven. Kartuli otsneba proektis inițireba saptkhebis zrdit da problemis mashtaburobit khsnis da saqavoltao sakhalkho ganqhiluebis paralelurat oponentebiskan sakutari tsinadadebebis tsardgenas elodeba. Ojakhuri ghirebulebebisa da arasul Slovenii dat sau așa da să taură bolii că nu proiectele maliciarske sunt scule să dară heterosexual pirepș concretul a cartelul absurdăseps. Martuieli gundi pirobastep strom proiectii ademeni suple bebis dat sau să da propaganda șorizgvari capiodic nebagaule bolii. Pseudoliberaluri ghirebulebebis propagandista ademeni suple bebis ertmanetis gangamicuna cartul iotsneba ori sa constituție tsulile bisaciroebas am argumente bitam garepsta coernis masstabit sa oveltao sa jaru canhirbebis tuisem zadeba mokmet constituția și dageg milit tsulile bebida ojahur ghirebulebata da arasrul slovanta dați fișe sa heb ahali constituție ori canon proiecti orșabat spiuros nomaze da inițirdeba tumca sa constituție tsulile bebis și narso privnațil semșcelu pasaganum de vlorgano sa oveltao sa jaru canhirbebis შემდეგ დაიწყებს ამ დროისთვის საკონსტიტუციო ცვლილებების ბედი გაურკვეველია, რადგან მეათე მოწვევის პარლამენტში საჭირო 113 ხმა არცერთ პოლიტიკურ პარტიას არ აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართული ოცნება LGBT თემის პროპაგანდის წინააღმდეგ მიმართული საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცებას ოპოზიციის მხარდაჭერის გარეშე ვერ შეძლებს. მართველი გუნდი არ გამორიცხავს ოპოზიციის რადიკალურმა ფრთამ გარე აქტორების ჩარევით კენჭისყრაში მონაწილეობისგან თავი შეიკავოს sa constituție, ცვლილებები მიზან მიმართულად ჩააგდოს. Მე დარწმუნებული ვარ, რომ კოლექტიურ ნაცნობობას ძალიან უნდა ხმის მიცემა. Გამომდინარე იქიდან, რომ უკიდურესად არაპოპულარული იქნება მათი მხრიდან თავის შეკავება ამ განობროექტის მხარდაჭერას. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უნდა ხმის მიცემა, მაგრამ უბრალოდ საკუთარი პატრონები ამის უფლებას არ მიცემენ. Ეს არის ერთადერთი, რის გამოც მათ შეიძლება შეიკავონ თავი. Sa parlamento opoziției dîdî nățile sa constituție tsulile bebs mxarsar ujers, tumca ganxilwebshi ertveba. Opoziția kveqanashi LGBT temis propagandis problemas wer khedavs da martvel gunds tsinasaarchevnot sensitivuri temis politikuri miznebistvis gamoqenebashi adanashaulebs. Ბავშვებზე მიმართული პროპაგანდა არის კატეგორიულად მიუღებელი რა და აქ აქვს სადაო რა შეიძლება იყოს და რა რამეზე ვდაობთ თუ არა ამ სხვაობებია. Ასევე მეორე რაც ძალიან თვალსაჩინო არის ის რომ თუკი ვინმე პროპაგანდას ეწევა დღეს საქართველოს LGBT პროპაგანდას მათ შორის ბავშვების მიმართ. Პირველ რიგში ეს ოცნება არის. Ამ კანონპროექტის განხილვაში ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით, გვექნება ჩვენი შეთავაზებებიც, იდეებიც. Მართველი გუნდი იმდენად არის გაკოტრებული, იმდენად გამოხრა ყველა დაპირება წლების მანძილზე, რომ არც ერთი არ შეასრულა, ეხლა მოიგონა რაღაცა სისულელე და უნდა რომ ამაზე შექმნას პოლიტიკურ დღესასწრი. Ქართული ოცნების ეს ქმედება არ არის მხოლოდ პოლიტიკური საარჩევნო მიზნების არ ემსახურება, მათი მიზანი არის ამ კამპანიით მოხდეს საქართველოში საფრთხეების და მტრის ჩანაცვლება. ვიღაცას უგზავნებით LGBT პროპაგანდას ისე რომ ერთი დაზარალებული ადამიანიც არ ყავს, ერთი მსხვერპლიც კი არ მოიძებნა ჯერჯერობით ქართული ოცნების რიგებში, ვინც მაშკაცურად ადგებოდა და თავის თავზე აიღებდა ამ კანონპროექტის მთელ სიმძიმეს და იტყოდა რომ მე ვიყავი ის უბედური, ვინც ახალგაზრდობაში ამ პროპაგანდას ემსხვერპლა. Ოჯახური ფასეულობები და ფსევდოლიბერალური ღირებულებების პროპაგანდისგან არასრულწლოვანთა დაცვა კონსტიტუციით უნდა იყოს გამყარებული. Ასე პასუხობს მართველი გუნდი ოპოზიციას და პრობლემის მსოფლიო მასშტაბზე მიუთითებს. Როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, მათი მიზანი ქართული იდენტობის დაცვაა და მართველი გუნდის ამ ინიციატივას საზოგადოების უდიდესი ნაწილის მხარდაჭერა აქვს. Ჩვენ ვართ შეშფოთებული ამდენი უსაფუძვრო შეშფოთებებით. Სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე და კონსტიტუციის დონეზე გაამყაროს LGBT პროპაგანდის აკრძალვა. Ჩვენ ინტერესში არის, რომ ქართული იდენტობა უნდა იყოს დაცული. ვისაც ამასთან დაკავშირებით აქვს რაიმე ტიპის განსხვავებული მოსაზრება, აი დადგეს ამ ტრიბუნასთან და პირდაპირ თქვას, ენის მოჩლექით კი არ თქვას, არ უჭერ მხარს, მაგრამ ამას ადარი პრობლემა. Პირდაპირ თქვას,
romisari momkhre LGBT propagandist sakartveloshi. Sazogadoebis khardachera, udidesi natselis khardachera am iniciativas ekneba. Es gamoshteba am saqovltao saxao ganxilobshis da amis shemdgem kidev saintereso ikneba. Chemtvis ra pozitsia ekneba am pseudo liberaluri, ese vtkat opozitsiis tsarmomadgenebs. Aukt shishi ertis tskhri mosakhleobis khridan da meore mkhri visini bunebrivia ese vtkat tavisi damfinansablebis tsinashe an tavianti patronebis tsinashe angarjvaldebulatats znobe rogor chans taus rom am kanons khari ar dauchilo. Pseudo-liberaluri ghirebulebebis propagandis inaamdeg mimartuli sa konstitucio tsluilebebit ikrzaleba skesis shetsulis sa medicino manipulatsiebi, shvila daqvanis uplebaki mkholod khortsinebashi mqop meugleebs an heteroseksual pirsekneba, asebe ikrzaleba iseti shekrebebis natsarmoebebis an masalis gavrtseleba, romelits pseudo-liberaluri ghirebulebebis propagandisken da popularizatsiisken aa mimartuli, gansakutrebuli aktsenti am kutkhit saganmanatleblo დაწესებულებებს ზეკეთდება. Მართველი გუნდი არ გამორიცხავს საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭის ყრამდე პროექტში შესწორებები შევიდეს და კონკრეტული პუნქტები დაკორექტირდეს.